Rusetchi Mohotze Kartveli Helovani Romelitsuko, Shvidits Elia Izebneba, Maestrostan, Missi Devnis Detalebze Saubrops, Tamas Vashakidze, Opil Kulturis Minister, Goka Gabashul Setzolashia, Danashaulebs Detalebinahet, Merab Kapanadzisa, da Levan Turkias Reportashi. Tamas Vashakidze, Ramdinimetslian, Dumil Sargosta, Sagento, Opinion Gistan, Vrceli interview Shemdek, Telekompania Maestrostan Saubrops, Vashakidzisk mit Oriates, Otzal, Sabaleto Skolis, Directoris, Tanam de Bobiden, Kulturis Mashindelma, Minister Magiorgi Gabashul Magata, Usupla, Mizazad Missi Arak Alipitsuro Badasakhalda, Amishem Dom Vashakidze, Vela Dakabuli, Tanam de Bobiden, Dait Hobbes. Zanibashi, Etzera, Meva Arak Alipitsu, Amukhid Gamantaus, Megamantaus Place. Უკვე პედაგოგების თანამდებობიდან მე პედაგოგი ვიყავი. Შემდეგ გამანთავისუფლეს ბალეტმეისტერის თანამდებობიდან და რა თქმა უნდა სამხატვრო ხელმძღვანელობიდანაც გამანთავისუფლეს. რა თქმა უნდა ეს საერთოდ არ ეხებოდა დირექტორის თანამდებობას. ბალეტმეისტერმა სასამართლოში თანამდებობის აღდგენის მოთხოვნით წარჩელი შეიტანა. როგორც ვაშაკიძე იხსენებს, მას გაბაშული რამდენჯერმე შეხვდა და სასამართლოდან განცხადების გამოტანა მოსთხოვა. უარის შემდეგ სამინისტროს ფინანსურმა პოლიციამ 64,000 ლარის გაფლანგვაში დაადანაშაულა, პროკურატურამ კი გირაოს სახით 100,000 ლარის ოდენობის თანხის გადახდა დააკისრა. თამაზ ვაშაკიძე უკვე 7 წელია ძებნელია. მე არ ვიცი დღესაც საიდან მოვიდა ქორეოგრაფიულ სასწავლებელში 64,000 ლარი, როდესაც მე როგორც დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი 80 ლარი მქონდა ხელფას. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მე ახლა ვარ მოსკოვში მუშაობ, ვარ რეჟისორი როსგოს ცირკის და ეკატერინბურგში ბალეტმეისტერი ვარ თეატრის, ოპერის თეატრის. როგორც ადვოკატი, თურა ტერორში იმყოფებოდა მისი ოჯახის წევრები და პატარა ბავშვები. დიმიტრი გაბუნია თამაზ ვაშაკიძისა და მისი ოჯახის მიმართ ზეწოლაზე საუბრობს. ადვოკატი ვაშაკიძის უფლებებს წლების განმავლობაში იცავს და ახლა თავისი დაცვის ქვეშ მყოფისთვის ძებნელი სტატუსის შეცვლას ითხოვს. ვაპირებ აღკვეთის კონიზების შეცვლას, ანუ ის ძებნა, რომელიც მასზე არის გამოცხადებული, შეიცვალოს და მას მიეცეს საშუალება, რომ ჩამოვიდეს საქართველოში. ამის შემდეგ ბუნებრივია საქმე უნდა გადაისინჯოს განაჩენი და ხელახლა დაბრუნდეს ძიებაში და სამართლიანი სასამართლოს პირობებში. მე ვფიქრობ, რომ ბატონი თამაზ ვაშაკიძე შეძლებს იმის დამტკიცებას, რომ ის არის უდანაშაულო. ჩვენ თამაზ ვაშაკიძის მიერ მოწოდებული ინფორმაციის გადამოწმება შევეცადეთ და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერთან და კულტურის ყოფილ მინისტრ გიორგი გაბაშულთან დაკავშირება ვცადეთ. თუმცა პარტიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა დაპირების მიუხედავად ჩვენს ზარებს აღარ უპასუხა.